გუდაურში საუნივერსიტეტო რომპეტროლიადა ჩატარდა ტურნირი ვაჟთა და გოგონათა შორის გიგანტურ სლალომში გაიმართა და მასში 60-მდე სტუდენტი მონაწილეობდა. პირველი ადგილები ტექნიკური უნივერსიტეტის სტუდენტებმა დაიკავეს. ტურნირი საუნივერსიტეტო სპორტის ფედერაციისა და რომპეტროლ საქართველოს მხარდაჭერით ჩატარდა. რომპეტროლმა ტურნირის მონაწილეებისთვის ახალგაზრდული ჰიმნით შექმნა. აუდიტორიის წინაშე პირველად წარსდგა ახლად შექმნილი ჯგუფი ფიქსი. სტუდენტები არდი ჯგუფმა დააზღვია. შედეგით ნახევრად კმაყოფილი ვარ, იმიტომ რომ რთული იყო ჩემთვის, ნაკრების ბიჭებთან მიწევდა კონკურენტობა და უნივერსიტეტზე პირველად გამოდივარ, პირველ კურსელი ვარ და მიმიღია გუდაურში, ბაკურიაში და 30 კაცთან მეორეზე გავსვლა, მაგრამ აქ ცოტა გამიჭირდა. კამპანია რომპეტროლ როგორც მოსალოდნელი იყო სპორტის ზამთრის სახეობებმა სტუდენტებს შორის დიდი ინტერესი გამოიწვია. რაც მთავარია, ამ ტურნირის გამარჯვებულებს საშუალება მიეცემათ საკუთარი შესაძლებლობები უფრო ფართო ასპარეზზეც გამოსცადონ. ამასთანავე ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ იმისთვის, რომ ეს ტურნირი სტუდენტებისთვის ზეიმად იქცეს და გუდაურიდან დაუვიწყარი შთაბეჭდილებებით დაბრუნდნენ. Турнир.